მოგესალმებით. წიგნების თაროში ნახევარ ფინალების დროა. ვინ ითამაშებს ფინალში? 30 ივნის. აჭერს მაინც ჩაძაფარი. თბილისის ილია ვეკუას ფიზიკა-მათემატიკის 42 საჯარო სკოლა. ჩაქვის პირველი საჯარო სკოლის სინამდვილე. გადაასწრო რობოტექნიკა. რობოტექნიკა. პირველ ივლისს. აკადემია. აი, ორი სუპერ. შეიძლება. თბილისის ქართულ-ამერიკული უმაღლესი სკოლა. თბილისის კომაროვის ფიზიკა-მათემატიკის 199 საჯარო სკოლას დაუპირისპირდება. აჭერს კომაროვი? არასოდეს გამიშვა. კაზუალში გურო. შაბათს და კვირას 12 საათსა და 45 წუთზე. არ გამოტოვოთ ხალხის რჩეული ახალგაზრდული შოუ. წიგნების თარო. პირველ არხზე.